ახალი დღის, ახალი რიტმი. დღის აქტუალური საკითხები საზოგადოებრივი აზრის პრიზმაში. თემატურად მრავალფეროვანი გადაცემები და რუბრიკები. დღის მთავარი სტუმრები და სხვადასხვა სფეროს პროფესიონალი თანაწამყვანები. დღის პრობლემური შეკითხვები და კომპეტენტური პასუხები. 12 საათიდან 17 საათამდე. მოიგე დრო, გაიგე მთავარი. ეს არის დღის არხი, რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. დღის აქტუალური თემა. მოგესალმებით, დღის არხი გრძელდება ღია ეთერში. სტუდიაში მუშაობას განვაგრძობ ნინი ხუგაშვილი და გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ გენერალური პროკურორის არჩევის პროცესთან დაკავშირებით. საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე დღეს გენერალური პროკურორობის კანდიდატს ირაკლი შოთაძეს უსმენენ. ასევე აღსანიშნავია, რომ ხმაურის ფონზე მიმდინარეობს აღნიშნული მოსმენა. ფაქტობრივად კომიტეტის კართან დგას ოპოზიცია და უსმენენ საერთო ჯამში კომიტეტზე დღეს შოთაძეს. საინტერესოა ზოგადად როგორ აფასებენ ამას ანალიტიკოსები, უფლებადამცველები, როგორია მათი ძირითადი ხედვა თავად კანდიდატთან დაკავშირებით და თავად პროცესთან დაკავშირებით. გაცემის პირველი სტუმარი გახლავთ ანალიტიკოსი არჩილ გამზარდია. მოგესალმებით ბატონო არჩილ, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით და მივესალმები რადიო იმედის მსმენელს. ამ წუთებში მიმდინარეობს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე ირაკლი შოთაძის მოსმენის პროცესი, ასე ვთქვათ, რომელიც მიმდინარეობს ხმაურის ფონზე. ერთი შეხედვით შეგვიძლია ვთქვათ, რომ როგორც ჩანს ხელისუფლება არის ერთსულოვანი შოთაძის კანდიდატურასთან დაკავშირებით. ისმის მათგან არგუმენტები, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი პერსონა, რომელიც სამართლიანობის აღდგენის პროცესში მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს და ყველაზე უკეთ შეუძლია ამ ნაბიჯების გადადგმა. ასე ოპოზიცია ამბობს, რომ პრაქტიკულად შოთაძის გადაწყვეტილებებს მოჰყვა, ასე ვთქვათ, საგამოძიებო კომისიების შექმნა თან, მაგალითად ხორავა საქმე და ასე შემდეგ. ერთი თქვენ როგორ აფასებთ თავად პროცესს, როგორ აფასებთ კანდიდატურას და კანდიდატს პირველ რიგში და რა მთავარი შეკითხვები გაქვთ თქვენ? კი ბატონო, პირველ რიგში დავიწყოთ აი ამ გაუთავებელი რიტუალებით, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება აწარმოებს ხოლმე, რაღაცა თითქოს პროცედურების დაცვით, საერთო ჯამში ერთი ადამიანის ნება ხორციელდება ჯამში. აი თქვენ როგორც ახსენეთ, თითქოს კვალიფიკაცია აქვს, რომ აი ქართული ოცნება არის თითსულოვანი, მაგრამ ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეს ერთსულოვანი უბრალოდ მაგრამ ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეს ერთსულოვანი კი არ არის, ასეთი არის მმართველი პარტიის თავმჯდომარის ნება და შესაბამისად ასე განხორციელდება. ამიტომაც ქართული ოცნების ერთსულოვანება ძალიან პირობით ფაქტორია და მე ჩვენ როდესაც ვუსმენთ ხოლმე ამ არგუმენტებს, სრულიად გაუგებარი არის მთელი რიგი არგუმენტები ხელისუფლების მხრიდან. იგივე რამ წარმოშვა იმის საჭიროება, რომ კვლავ შოთაძე იყოს გენერალური პროკურორი. ნუ დაწყებულია თქვენ ერთი кейსი ახსენეთ ხორავას საქმე. აი მეორე кейსი მიმახსოვს, როდესაც სიანდის საქმესთან დაკავშირებით გააკეთა განცხადება თავის დროზე და თქვა, რომ მაღალსასულიერო იერარქიის გადაარჩინეს ამითი და შემდგომ სამაგიეროდ კვალიფიკაცია შეეცვალა მომხდარს და სულიად სხვა მიმართულებით წავიდა პროცესი, შესაბამისად გამოძიებაც შეწყდა და განსაჩელი ერთადერთი ადამიანი არის სულიად სხვა ბრალდებით და ამ პროცესში საინტერესოა შოთაძე რაც ფიქრობს და ხელახლა დაიწყებს თუ არა გამოძიებას სწორედ იმ ბრალდებით, რაზედაც თავის დროზე გააკეთა განცხადება, როდესაც ახალი დაწყებულიყო მთელი ეს პროცესი. ამიტომ ჩვენ ვხედავთ, რომ მთელი რიგი სიყალბეების კასკადია ამ პროცესში და ის რომ შოთაძის ხელახლა დაბრუნების მოტივაცია გაუგებარია, თუ ის იყო ხელისუფლებისათვის სასურველი გენერალური პროკურორი, რატომ ისწეს საშუალება, რომ თქვა უარი ეთქვა თავის საქმიანობაზე, რაც თავის დროზე ასე თქვა ფორმალურად ყვასა განხორციელდა. ამიტომ თუ ეს მისაღები იყო და აღმოჩნდა მაშინ ის რომ აი ეს კარგი პროკურორი ამ წლების განმავლობაში ხელისუფლებამ დაკარგა და იყო ჩანაცვლებული რაღაცა არაეფექტური თუ არასასურველი, მაშინ სად არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა იმასთან დაკავშირებით, რომ აი ამდენი წრედა მოახდინეს, აი სულ რომ სახელმწიფო ლოგიკას ავყვეთ, ცხადია ამას გულისხმობ და არა იმას, რომ ეს ასე არის. ამიტომ ჩემთვის იმდენი ფასადიზმია მთელ ამ პოლიტიკაში, საზოგადოებასთან ურთიერთობის პოლიტიკას გულისხმობ ამ შემთხვევაში და საკადრო პოლიტიკაში, რომ თავისთავად
კანდიდატის რაობაზეც კი არ მივდივარ, უკვე ხელისუფლებას ისეთი კრიტერიუმები აქვს ადამიანების დანიშვნის, მერე მათი წასვლის და მერე როგორც ხედავთ ხელახალი დანიშვნის, რომ თავისთავად უკვე ხვდები, რომ პიროვნული ფაქტორიც რო არ არსებობდეს ვიღაცის, რომ ამდენ სიყალბეში შეუძლებელია საინტერესო, საჭირო და ეფექტური კანდიდატი იყოს წარმოდგენილი და არა თქვა ხელისუფლებისათვის სასურველი. ამიტომ მე პირადად აი ეს შეკითხვები მაქვს პირველ რიგში, რომელსაც ვიცი, რომ პასუხი არ გაეცემა, ამიტომ ჩემდაუნებურად რიტორიკული შეკითხვებია. ან თუნდაც ის, რომ აი თელამდე ხელახალ დანიშნებში, როდესაც ერთ და იგივე სახეები დააბრუნეს აქტიურ აღმასრულებელ პროცესში, იკვეთება თუ არა ხელისუფლების საკადრო კრიზისი და ამ შემთხვევაში რამდენადმე გვაქვს თუ არა არაპირდაპირი ცხადია, მაგრამ თავისებური სახელმწიფო კრიზისი, იმიტომ რომ რაღაცნაირად ერთსა და იმავე წრეზე დადიან და მე კარგად მახსოვს, რომ თავის დროზე, როდესაც იგივე სამთავრობო კაი ეგრეთ წოდებული კარუსელები ქონდა თუ რაღაცა სხვა ტიპის მსგავსი ასე ვთქვათ აღსრულება წინა ხელისუფლებას ძალიან მკაცრად აკრიტიკებდნენ. ამიტომ აი იმდენი რამე არის, რაც აი ერთი ზედაპირული მიმოხილვითაც შეგვიძლია დავადგინოთ, რომ თავისთავად სრულად გაუგებარი ხდება ხელისუფლების მსგავსი გადაწყვეტილებები და კიდევ ერთხელ ხასომ ყველაზე კატასტროფული ამ პროცესში არის ეს რიტუალიზმი, როგორც კი შოთაძის გვარმა გაიჟღერა და ამასაც რაღაცა უცნაურად წინ საფუძვლად ქონდა ქართული ოცნების წევრის ისეთ სივრცეში გადასვლა, რომელმაც ინსტიტუციურად წარმოადგინა შოთაძის კანდიდატურა, რომ თავისთავად ხვდები, რომ აი ეს პროცესი თავიდან ბოლომდე დაგეგმილია და უბრალოდ აი ესე რიტუალის დონეზე გადის პროცედურებს, მაგრამ გადაწყვეტილება თავშივე იყო მიღებული და ეს გადაწყვეტილება აღსრულდება. მაშინ ამ შემთხვევაში მე გკითხავთ, რა შეცვლის ირაკლი შოთაძის კანდიდატურა და დავასრულოთ ამით რა შეცვლის რეალობაში შოთაძის კანდიდატურა, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ უკვე მის როგორც გენერალური პროკურორის ასე ვთქვათ კანდიდატურაზე, რომელიც როგორც თავად აღნიშნეთ იქნება დამტკიცებული. რაც შეცვლის, როგორც ჩანს, წინა ბოლო გენერალურმა პროკურორმა ისეთი ეფექტურობით ხელისუფლებისათვის, ხას უსვამ, არა სამუშაოსათვის, არა პროფესიული ეთიკისათვის, არა საზოგადოებისათვის, არამედ სახელისუფლებო სურვილებისათვის, ისეთი ეფექტურობით ვერ იმუშავა, მართალია ჩვენ აღმოაჩენთ, რომ თადუმაძე თავიდან ბოლომდე ხელისუფლების ინტერესს ატარებდა, მაგრამ ვერ მოერგო ამ პროცესს და როგორც ჩანს, ხელისუფლება და მმართველი პარტიის ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ შოთაძე ამ ყველაფერს წყალებში უნივერსალურად გააკეთებს და შესაბამისად ეს არის მათი ამოსავალი წერტილი, ამით ეცდებიან, რომ შოთაძის საჭიროება რაღაცნაირად თავისთვის დაადგინონ. ეს ნიშნავს იმას, რომ პროკურატურა პირდაპირ პრინციპში ასეც აკეთებდა და შეიძლება ახლა მეტი ბრჭყალებში ვამბობ, თუმცა ამ შემთხვევაში სიტყვა ეფექტურად, უფრო მეტი ეფექტურობით შეეცდება, რომ ხელისუფლების ინტერესები განახორციელოს ყველა სხვადასხვა სფეროში. მათ შორის ჩვენ აი ვშიშობთ, რომ იზრდება სახელმწიფო რეპრესიები სხვადასხვა მიმართულებით და შესაძლოა ამ პროცესში შოთაძეს ბევრად უფრო სასურველად ხედავთ. ასე გებია, უღრმესი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. არჩილ გამზარდია საუბრობდა, ვახტანგ ძაბირაძესთან ერთად უერთდებით დღეს ექსპერტს პოლიტიკის საკითხებში. მოგესალმებით ბატონო ვახტანგ, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე ხმაურის ფონზე მიმდინარეობს მოსმენა, გარკვეული ტიპის ასე ვთქვათ ხელშიშლას ჰქონდა ადგილი, როდესაც ოპოზიცია თავდაპირველად არ დაესწრო და დაიწყო ასე ვთქვათ მოსმენაში მონაწილეობა და ხოლო შემდგომ უკვე პერფორმანსი წარსდგა. ერთგვარი დაპირისპირება და კიდევ ხომ არ გაზრდის და კიდევ უფრო დიდ ასე ვთქვათ ბარიერებს ხომ არ გააჩენს ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის კანდიდატურა, რომელსაც სწორედ დღეს უსმენენ. როგორ აფასებთ თავად ამ კანდიდატურას თქვენ? რა მთავარი შეკითხვები გაქვთ და აქ ვკითხავთ არჩილ გამზარდიას ერთ-ერთი შეკითხვა იყო, ხომ არ მიანიშნებს გარკვეულწილად საკადრო ასე ვთქვათ კრიზისი ხელისუფლების მხრიდან, როდესაც კვლავ შოთაძეს ირჩევენ ასე ვთქვათ გენერალურ პროკურორად. დავიწყოთ იმით, რომ გენერალური პროკურორის
ეს წარდგენა შოთაძეს წარდგენა გენერალური პროკურორის პოსტზე იმას ნიშნავს, რომ ოცნება, რა თქმა უნდა, შეიძლება ითქვას, რომ საკადრო პრობლემებიც აქვს, მაგრამ ამ პროცესზე მას უნდა ადამიანი, რომელიც არის გამოცდილი, გამოგზრდილი და რომელიც მოქმედების დიაპაზონი იცნობს, როდესაც შოთაძემ დატოვა თავარი პროკურორის პოსტი, ის წავიდა მართალია უწყებიდან, მაგრამ ის არ გადასულა არც ოპოზიციაში და არ დაუწყია რაიმე კრიტიკა ამ თავის მართლებას. შესაბამისად, მან თავისი გადაწყვეტილება მიიღო, დარწმუნებული ვარ, ეს გადაწყვეტილება მაშინაც შეთანხმებული იყო ივანიშვილთან, ისევე როგორც დღევანდელი გადაწყვეტილება მისი დაბრუნების შესახებ მიიღო არა საბჭოზე უბრალოდ გაფორმდა, არამედ ისევ ივანიშვილმა. რატომ ჭირდებათ ეს კადრი? ჭირდებათ, იმიტომ რომ მას აქვს როგორც ჩანს გამოცდილებაც და მას ენდობიან. დობის ფაქტორი, როგორც აქ პრობლემა იმაშია, რომ მას ენდობა ხელისუფლება, მაგრამ არ ენდობა ოპოზიცია. ასე რომ შოთაძის დაბრუნება ამ არსებულ ვითარებას პოლიტიკური დაძაბულების მიმართულებით იქნება თუ ასე ვთქვათ რაღაც კომპრომისების ძებნით, რა თქმა უნდა ეს ხელს მას არ შეუწყობს. უფრო მოსალოდნელი არის რომ შოთაძის დაბრუნებით და მისი გენერალურ პროკურორად დანიშნით ეს ურთიერთობა კიდევ უფრო გამწვავდება. და ეს იქნება დამოკიდებული გარდა ამისა, იქნება კიდევ რამდენიმე პროცესია, ხო? პროკურატურას აქვს დაწყებული დევნა ყოველ შემთხვევაში სამართლის საქმეები აღზრული მელიაზე, აღზრული არის ჯაფარიძეზე, აღზრული არის შვებზე. როგორ განვითარდება ეს პროცესი, ამასაც ექნება საკმაოდ პოლიტიკურ დევნად დაფასებთ ამ საქმეებს. სენატს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნებისმიერ როგორი სამართლებრივი და გამართულიც არ უნდა იყოს ეს საქმეები, ის მაინც იქნება პოლიტიკური საქმე და ყოველ შოთაძეს დაბრუნებას მიეწერება, რა თქმა უნდა, ეს თუ დადგა გამამწურებელი განაჩენი. აი ესაა პრობლემა. ანუ ჩვენ მიიღეთ პროკურატურა, რომელსაც ოპოზიცია პოლიტიკური სპექტრის დიდ ნაწილს და ოპოზიციას და ასევე საზოგადოების დიდ ნაწილს არ აღждდება. აქვე მინდა კითხოთ, კონკრეტულად პერსონალიებზე ამ შემთხვევაში საუბარი თუ პოსტი შეიძლება იყოს ნებისმიერ შემთხვევაში ამ მთავარი შეკითხვების მატარებელი, გულისხმობ პოზიციას გენერალური პროკურორი, თქვენ აღნიშნეთ ოპოზიცია არ ენდობაო და აქვე პოლიტიკური დევნა გარკვეულწილად ისმოდა თქვენ სიტყვებში და აქვე მინდა კითხოთ საქმეები, რომელიც აღნიშნეთ მელიას და ჯაფარიძის და ასე შემდეგ, ეს არის პოლიტიკური დევნის პროცესი, თქვენ ასე თვლით, საინტერესოა და ასე მაინტერესებს კონკრეტულად ეს არის შოთაძესთან დაკავშირებით თუ ნებისმიერი რომელიც არ უნდა წარედგინათ, შესაძლებელია ამ ტიპის ეჭვები და ნდობასთან დაკავშირებული შეკითხვები მაინც ყოფილიყო და გაჩენილიყო. რა თქმა უნდა, შეკითხვები მაინც იქნებოდა და გაჩნდებოდა, როდესაც მე არ ვიცნობ საქმის სამართლებრივ ნაწილს. დიახ. ამიტომ იმის შეფასება სამართლებრივად რამდენად სწორად დევნიან ან რა დევნიან, მე არ შემიძლია. მაგრამ ვიცი მეორე, როდესაც წლების განმავლობაში არსებული საქმის გაცოცხლება ხდება მაშინ, როდესაც ეს პოლიტიკური პროცესი მწვავდება, გამორიცხულია, რომ იქ არ იყოს პოლიტიკური შემადგენელი. გამორიცხულია და ამას ვლაპარაკობ მარტო დღევანდელი ხელისუფლების და მთელი ეს 30 წლიანი ისტორია თუ 70-იანი არა, სწორედ ამას მეტყველებს და ამაზე ასეთია. ჩვენი ისტორიული გამოცდილებაა ასეთი. და ყოველთვის მართალი ვიყავით, როცა ვთქვით, რომ აქ არის შეიძლება არის სამართლებრივი ნაწილი, მაგრამ უფრო დიდი, ისევე როგორც უგულავარ შემთხვევაში არის პოლიტიკური ნაწილი. ახლა რაც შეეხება იმას თუ სხვა იქნებოდა ის დაუშვათ, სხვაგვარად მოიცოდა არა, სისტემაა ისი აწყობილი, რომ ვინც არ უნდა იყოს იქ ვერ მოხდება ადამიანი, რომელიც დაუშვათ იქნება თავისუფალი თავის გადაწყვეტილებებში. უბრალოდ ვერ მოხდება, იმიტომ რომ მთლიანად სისტემაა შესაძლებელი. მიუხედავად ამისა, ვარიანტი ვერ გამორიცხავ, რომ იქ მოხდეს ადამიანი, რომელმაც შეიძლება მიიღოს განსხვავებული გადაწყვეტილება. ამიტომაც ჯობია უკვე შემოწმებული, გადამოწმებული კადრი ხავდეს და არა ახალი კადრი, რომელიც დიაპაზონი, მე მითომაც ვახსენე, მოქმედების დიაპაზონს არ იცი, არ ვერცნობ.
კი ბატონო, უღრმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვახტანგ ძაბირაძე საუბრობდა ექსპერტი პოლიტიკის საკითხებში გენერალური პროკურორის არჩევის პროცესს განვიხილავთ დღევანდელ გადაცემაში და მოკლეს არეკლამო ჭრის შემდეგ შემოგვერცხდება უფლებადამცველი ლია მუხაშავრია. თქვენ უსმენთ რადიო იმედის ეთერში დღის არხს, მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. დღის აქტუალური თემა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დღის არხი გრძელდება ღია ეთერში გენერალური პროკურორის არჩევის პროცესი მიმდინარეობს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე, სადაც პროცესი საერთო ჯამში ხმაურის ფონზე არის ასე ვთქვათ წარმართული. გადაცემის სტუმარი გახლავთ ლია მუხაშავრია, უფლებადამცველი. მოგესალმებით ქალბატონო ლია და გიხდით უღრმეს მადლობას გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, თქვენ მადლობა. აქ მსმენელს შევახსენებ, რომ ირაკლი შოთაძის კანდიდატურა პარლამენტის საპროკურორო საბჭომ წარუდგინა და ამავე საბჭოს გენერალური პროკურორობის კანდიდატად ირაკლი შოთაძე ფარული კენჭისყრის შედეგად 7 თებერვალს იქნა შერჩეული და კანონმდებლობის გათვალისწინებით პარლამენტი გენერალურ პროკურორს 6 წლის ვადით ირჩევს. დღეს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზეა მოსმენა, როგორ განვითარდება მოვლენები, ამის მიხედვით შეგვიძლია განსაზღვროთ, ხვალ იქნება თუ არა პარლამენტის პლენარულ სხდომაზე, ასე ვთქვათ, წარდგენა კანდიდატის. მე მინდა გთხოვოთ პირველ რიგში შეფასება როგორც კანდიდატის ასევე პროცესის, რომელიც არის მიმდინარე, და შემდგომ უკვე კონკრეტულ დეტალებზე განვაგრძელოთ საუბარი, თუ შეიძლება. დიახ, მეც ახლა თვალს ვადევნებ პირდაპირ ეთერში, როგორ მიმდინარეობს, უბრალოდ აპირებენ რომ გახსნან იურიდიული კომიტეტის სხდომა. ძალიან გული მტკივა, რომ ასეთი მნიშვნელოვანი თანამდებობის პირის დანიშვნა წინააღმდეგობების ძალიან სერიოზული პროტესტისა და უკმაყოფილების ფონზე მიმდინარეობს, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ისეთი გენერალური პროკურორი, ისეთი მთავარი პროკურორი, რომლის მიმართ საზოგადოებაში იქნება, საზოგადოების ძალიან დიდ უმრავლესობაში იქნება უზარმაზარი ნდობა, უზარმაზარი პატივისცემა და არცერთ მოქალაქეს არ გაუჩნდება სურვილი ესეთი აქციით, ასეთი ფორმით დაუპირისპირდეს მისი დანიშვნის პროცედურას. ამიტომ ძალიან საწყენია, რომ ხელისუფლების მმართველმა პარტიამ ვერ მონახა უკეთესი კანდიდატი, რომელსაც უფრო ღირსეულად და უფრო გამართული და მე ვიტყოდი ყოველგვარი სკანდალების გარეშე პროცედურით დანიშნავდა პარლამენტი. აქ საინტერესო სწორედ ამასთან დაკავშირებით გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი გახლავთ ვახტანგ ძაბირაძე, რომელმაც აღნიშნა, რომ ხელისუფლებისთვის შეიძლება უფრო კომფორტული იყოს გამოცდილი კადრის, ასე ვთქვათ, გადარჩევა ხელახლა, რადგან უკვე იციან დიაპაზონი, ასე ვთქვათ, და შესაძლებლობები და ახალი კანდიდატურის შემთხვევაში შესაძლებელია გარკვეული ტიპის კითხვის ნიშნები ყოფილიყო. სწორედ ამიტომ მე მინდა გკითხოთ, ეს არის პოსტი, რომლის გარშემოც ყოველთვის იქნებოდა ხმაური, თუ ძირითადად მაინც უკმაყოფილება არის თავად შოთაძის მიმართ. შეიძლება ითქვას, რომ ხელისუფლებას როდესაც საუბრობთ, ერთგვარად ჩანს, რომ ერთსულოვანია შოთაძის კანდიდატურასთან დაკავშირებით ქართული ოცნება და ერთ-ერთი წარმოადგენელი, მაგალითად რადიო ნათამაშულიც რამდენადაც სწორედ მახსოვს საუბრობდა სწორედ არგუმენტებზე, რომ სამართლიანობის აღდგენის პროცესში მას ყველაზე უკეთ შეუძლია გადადგას ნაბიჯები ამ თვალსაზრისით. იცით რა, მართლა მეც მოვისმინე რადიო ნათამაშულის კომენტარი და მისი მე ვიტყოდი ბრჭყალებში არგუმენტი, იმიტომ რომ სამართლიანობის აღდგენის საერთო ტერმინი არ უნდა ახსენოს არც ერთი ქართული ოცნების წარმომადგენელმა, იმიტომ რომ ეს გაახსენებს საზოგადოებას იმას, რომ არაფერს არ გაკეთებულა მიმართულებით და თუ რამე გაკეთდა, ისიც ტოვებს კორუფციის და ხელისუფლებასთან გარიგების შთაბეჭდილებას. და 8 წლის მანძილზე რომ 50 მილიონ ლარზე მეტი ქონება არ დაბრუნებულა და 10,000-ობით საჩივარი ჯერაც ხელუხლებლად დევს პროკურატურას. სწორედ ეს არის ყველაზე ასე ვთქვათ მყარი არგუმენტი იმისა, რომ შოთაძე არ უნდა დაბრუნებულიყო ამ თანამდებობაზე და ხელისუფლებას რომ უნდოდეს ამ ორგანოს პროკურატურის რეალური ამოქმედება, მაშინ რა თქმა უნდა მოძებნიდა იმ ადამიანს ან გუნდს, რომელიც შეძლებდა ამ ორგანოს რეფორმირებას, ისე რომ ხელისუფლება სამართლიანობის აღდგენის ნაწილში მაინც ამდენი კრიტიკოსი და ამდენი უკმაყოფილო საზოგადოების წევრი არ ეყოლებოდა. მაგრამ ხედავთ პირიქით და ეს არის ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, უკმაყოფილების გამომწვევი მიზეზი ჩემი აზრით. კალდოლია, აქვე მინდა გკითხოთ, როგორ ეთავა თქვენი მოლოდინი, თუნდაც ის, რომ უკვე ძალიან მნიშვნელოვან კომიტეტში მიმდინარეობს იურიდიულ საკითხთა კომიტეტს გულისხმობ განხილვა აღნიშნული საკითხის. ეს უკვე აპრიორი ნიშნავს, რომ შოთაძის კანდიდატურა იქნება დამტკიცებული, თუ შესაძლებელია გარკვეული ტიპის ცვლილებები შევიდეს. იცით რა, 16 ხმა, რომელიც მას სჭირდება
მეც მაინტერესებს მოგროვდება თუ არა ხვალ სესიაზე ან დღეს როგორც არ იმართება მსჯელობა, იმიტომ რომ ის ფონი, რომელიც ამ განხილვას ახლავს პარლამენტის შიგნით თუ გარეთ, აშკარად ტოვებს ძალიან ნეგატიურ შთაბეჭდილებას და ეხლა ნუ დაგვავიწყდება, რომ ვაშინგტონიდან და ბრიუსელიდანაც უკვე ძალიან დაკვირვებული თვალით გვიყურებენ და გვაკვირდებიან, როგორ წარმართავს ხელისუფლება მოვლენებს. ამიტომ ვფიქრობ, რომ შეიძლება თუ გონიერება ეყო პარლამენტის იურიდიულ კომიტეტში უმრავლესობის ქართული ოცნების წარმომადგენლებს ეგება და თავი შეიკავონ მისი დანიშვნის რეკომენდაციისაგან, რომელიც კომიტეტის სხდომის ბოლოს უნდა გაიცეს. როგორია თქვენი მოლოდინი თავად? მე როგორც ხედავ, უგუნურება ბატონობს და მძლავრობს და არ მოველი, მაგრამ მე მაინც მინდა კეთილი სურვილები და რჩევები დავარიგო, რომ ეგება ვინმე შეისმინოს ის. რა შეიცვლება მაშინ შოთაძის კანდიდატურის დამტკიცებით? შოთაძის კანდიდატურის დამტკიცება ჩემი აზრით უდაოდ ნიშნავს იმას, რომ უფრო მეტი პოლიტპატიმარი გვეყოლება ამ ქვეყანაში, უფრო მეტი უკანონობა გამეფდება და ხელისუფლებას ექნება შესაძლებლობა სრული განუკითხაობის პირობებში თადოს შეინარჩუნოს ხელისუფლება კიდევ ერთი ვადით. კი ბატონო, უღრმესი მადლობა თქვენ უსმენთ ლია მუხაშავრიას, უფლებადამცველ გენერალური პროკურორის არჩევის პროცესი იყო მთავარი განსახილველი თემა დღეს, სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს იურიდიულ საკითხთა კომიტეტში პარლამენტში გენერალური პროკურორობის კანდიდატის მოსმენა, რომელიც ხმაურის ფონზეა ზოგადად მიმდინარე. დავუვადოთ მოვლენების განვითარებას. დღის არხი ცხადია გრძელდება ღია ეთერში. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. დღის აქტუალური თემა.